მეც მიხვარ ხარ. თაია, სხვათა შორის ძალიან კარგი ყოფილა ეს აუტსაიდერობა იმ ხრივ, რომ ანუ ძალიან ბევრ ადამიანის გვერდით კომას საპორტს გრძნობ და ძალიან რაღაცაა, თან ძალიან ბევრი ხართ. წარმატებები, ძალიან დიდი მადლობა. აუ, შემოვიდნენ სექტანტები, რა არის ეს ანა, რა ხდება ამ ანაზე, მეც დავწერ ანას, აი, ანა. აი, მეც მიყარხარც ძალიან. თოდუ ისეთი რო არ ვიცი, ცოტას დაგანახებთ. მე გავარსკვლავს. ესე დავბი ვარ, დავატარებ. ამას ხომ მე დავკვებოდი სულ პრაიმჰაუსში, რომ იყო ყველგან. გულშემატკივრობდი. ეხა თვითონ დამკვება, ასეთია ცხოვრება. რა იცი, სად რა წაგიყვანს და წამოგიყვანს. რატო მე ვაძო, ბაგირა? ჩვენს გვიყვარხართ. ჩვენს გვიყვარხართ ძალიან. აი ხლა ანა იყო, ეხა ბაგირა, რა ხდება? რა შემოსება? და კარგი მეგობრები ყოველთვის, ჭირშიც და ფინშიც და რა ერთმანეთს რა. ზოგადად სული ძახი, რომ პროექტისგან რაღაც უნდა იყო კარგი, რა მონაწილეებიც უნდა ფიქრობდნენ ადამიანებზე რა. ხო და ძალიან ბევრი რო წერეთ და მე წერეთ მაგალითად, რომ აი მიყვარს თქვენი მეგობრობა შენ და თაიას რა. ჩვენი მეგობრობა იმიტომ გიყვართ, რომ ჩვენ ვართ წორი ხალხი, თან კარგი იმერლები ვართ რა. წყალტუბო თქვენთანა გოგოებო. გაგიმარჯოს ღმერთმა, თქო ესე. გაგიმარჯოს ღმერთმა. გავიდა 5 წუთიო, მარიტუნა. აბაშებსი. თაია მიყვარხარ და ძალიან გთხოვ ჩემი სახელი თქვიო. ბარბარე გოგავა, მიყვარხარ ძალიან. ძალიან კაი გოგო ხარ და გულშემატკივრობა, მადლობა, მძღოლი გვაჩვენეო. მძღოლი რა გამოთქმა, ჩემი დაქალია და არ უყვარს. გამარჯობა. არ უყვარს ესე ესა? აა, მძღოლი გვაჩვენეო, იმიტომ მითხარით, რომ დინტრიგნები ხართ, გინდოდათ, რომ ბიჭთან ბიჭი მჯდომოდა საჭესთან. და მე რა გეთქვათ, რომ აი თაია. ვის მალავ, თუ როგორა? გაგიცანით. გამოგიცანით. მადლობა ძალიან დიდი, მადლობა ძალიან დიდი. დასაყვარლები ხართ. დასაყვარელი ხმა გაქო ბავშვური და რაღაცნაირიო. ანა და გული. ეს ძალიან ეს არის ფოთა შორის. ჩვენს მეგობარსაც ანა ქვია და ანას უწმინდა მაგურებს. ეს ანუკი იყო? ანუკი ვინ იყო ანუკი? თაია მიყვარხარ, ძალიან დიდი მადლობა. ოი, რა რომელი ხარ? უპასუხი ადამიანს რა თქმა. შენ რომელი ხარ? ეს ანუკი იყო, რო იკითხე. თაია, შენს კერვალბროდ გირჩევ, რომ შეეშვი ანას ადმინების ცუდად ჩანს ეკრანზე. ყველა საქს უფლება იყოს ადმინი. თეო, როგორც ჩანს, შენ გადაცემებ შემსას ძალიან გულისყურით არ უყურებ და ზოგადად, ანუ ყველაფერს თავიდან ბოლომდე. ანას საჩუქრის შემოსვლის დროს რაც ერთ არ მინდა, მინდოდა რომ თქვენთან მესაუბრა და ჩვენზე გვესაუბრა, მაგრამ მოდი ჩავშლი ამ თემას. ანას საჩუქრის შემოსვლის დროს ჩემი რეაქცია იყო მძაფრი, იმიტომ რომ ეს სახელებზე იყო ხაზი გასმული. თან იმ დღეს გავრცელდა სკრინები, სადაც ოფიციალურად ეს ადამიანი გეგმავს ჩემი ჯოჯოხეთში მოხვედრას. თქვენ ვერ ხვდები, რატო გქონიათ ეს ჩემზე? ძალიან მოქმედებს, როცა ვიღაცა ადამიანები გაწერილად მიგეგმავენ და ჯოჯოხეთში რომ აჩვენონ. აბა, ჩემ სადგზე წარმოიდგინეთ თავი, იმ დღეს შემოდი საჩუქარი. საჩუქარი რო შემოვიდა, მე მქონდა მძაფრი რეაქცია და ანასთან მივედი და ეს თემა გავშალე პირველ რიგში, იმიტომ რომ აუცილებლად უნდა მეჩვენებინა ანასთვის ეს თავისი თვალით. შეიძლება ზღაპარი ეგონოს მართლა და არ ეგონოს სიმართლე, შეიძლება მეც არ დამეჯერებია, ფილმებშიც არ ხდება და მაგიტომაც. ხო და ამიტომაც ანას თავის თვალით აჩვენეს ჩემი ჯოჯოხეთისში მოხვედრის გეგმა და საზოგადოებასაც აუცილებლად საზოგადოებამდეც მივიტანე ჩემი სიმართლე. შეიძლება ვიღაცას ეფიქრა, რომ ანას საჩუქარი მეწყინა ან რაიმე მაგდაგვარი. ამიტომაც გავშალე ეს თემა ისე, რომ გასაგებად ყოფილიყო გაგებული ადამიანებისთვის.
დღეს ბესორჩება პროექტში და შენ და თაზო კიდე ძალიან უზრდელი ხარ ვიღაცა ხარ დაგბლოკავ სანამ დაგბლოკავ გეტყვირო კულტურა და საზოგადოებაში ქცევის წესი უნდა იცოდეთ. რატო ტიროდი პრომოშიო? არ ვიცი, რაღაცაირად მართლა მარტო აღმოჩნდი. აღმოჩნდა ისე, რომ ხარს არავინ მიჭერს რეალურად. მართალი ვიყო თუ მტყანი ვიყო, სულ ყველა საპირისპირო აზრი აქვს. თან გარედან ხედავ ყოველდღურად გამოდის სხვადასხვა სკრინები და დამადასტურებელი საბუთები იმისა, რომ ადამიანები შეკრებილები არიან იმისთვის, რომ ჯოჯოხეთი მან ჩვენ საკუთარი თვალით, ეს მოქმედებს ჩემზე, ადამიანი ვარ ჩემი ემოციებით. ცუდი ადამიანი გამორიცხულა, მე არც მაგ ბიჭზე არ ვამბობ, რომ ცუდი ადამიანია, არც სხვაზე არ ვამბობ, რომ ცუდი ადამიანია. უბრალოდ ანუ მესმის სიტუაციიდან გამომდინარე, შეიძლება ჩემზე არ ქონდეს კარგი შთაბეჭდილება, მე არ მიცემ თავს უფლებას, რომ ვინმე გავლანცხო. უბრალოდ არასწორია, როცა ადამიანს რაღაცას უგეგმავ, რომ აი ჯოჯოხეთში ამ არ არის სწორ. სალომეს ხო ასე ემიგრანტებს გითხარი რამეო? ემიგრანტებს გეტყვით იმას, რომ მართლა მთელი გულით და სულით მინდა, რომ თქვენს ქვეყანაში და თქვენს ოჯახებში დაბრუნდეთ. აი ანას დედა რო დავინახე ლაივზე, ისე მენატრება დედა ჩემი, რომ აი ეს შევციცინებდი რაღაცნაირი თვალებით მართლა, იმიტომ რომ დედას მართლა სხვა სუნი აქვს და ოჯახი სხვა რაღაცაა და დარწმუნებული ვარ, რომ თქვენ ოჯახებში გინდათ ყოფნა და გისურვებთ მთელი გულით და სულით, რომ აუცილებლად ყველა მიზანი აგესრულებინოთ ძალიან მალე და თქვენ შვილებთან, თქვენ მშობლებთან და თქვენ ოჯახის წევრებთან ერთად გეცხოვროთ ბედნიერ და ნათელ საქართველოში. არა ხარ მარტო, ჩვენ თქვენს გვერდით ვართ და აუცილებლად ლიდერი ხდებით. შენ ტყუილად კი არ ვათენებო, ძალიან დიდი მადლობა მთელი გულით და სულით. წარმატებები საყვარელო. ვიცოდეთ, რომ მაინც არ ვკითხულობ, მე მინდა თქვენ ჩემს გულშემატკივართან კონტაქტი და ჩემი ლაივის ჩართვის მიზეზი ეს არის და სხვა ადამიანების საქმეებს არ ვარჩევ. შენ დაბესო დარჩებითო, ნახოთ რა იქნება, როგორ იქნება. რაღაცაერთ ჩემ თავს დიდ მოლოდინებს არ უწესებ, იმიტომ რომ ჯობია, რომ არ მქონდეს მოლოდინი და მე გამეხარდეს, ვიდრე მოლოდინი მქონდეს და რაღაცაერთ მოვიწყინო. ნახოთ რა იქნება რეალურად. არ ვიცი, პირველად ვსივარ სკამზე და არ ვიცი რა როგორ იქნება. მაკუნას გულშემატკივრები ცოტენით შენთვისო, მიყვარხართ მაკუნას გულშემატკივრები მაკუნასთან ერთად, რა თქმა უნდა. ბესო გერჩენია დარჩო შენთან ერთად თუ თაზო, რა თქმა უნდა ბესო. თაზო რატო უნდა მერჩივნოს, თან აქ ვიყურებს აგერ არის. მეოთხე სეზონი ვიყურებ. თაზო ჩამერთე ლაივში. ჰაზო დამამატე და ჩაგრთავ თუ გინდა. წარმატებები თაიაო, მადლობა ძალიან ძალიან დიდი. შენ ნომერი გვითხარიო 093-300-306, მე მგონი ეს არის. რეკორდს მოხსნიო? ოი, რეკორდის მოხსნა ცოტა ძალიან გამიჭირდება, იმიტომ რომ მეოთხე სეზონის მეოთხე სეზონის რეკორდი რატოცა, რატომაც ნახოთ. იცით რა არის მართლა? მთელი გულით და სულით ვიტყვე ამას, რომ
ნუწერთ ესეთ სულ სიტყვებს, ნუწერთ, ანუ მომიწევს რომ დაგილოკოთ, არ მინდა ესეთი რაღაცეები არ შეიძლება. აი წარმატებულ მაგას გოგო ხარ პრაიმჰაუსს უნდა მოიგო, ნამდვილად იმსახურებ გამარჯობა. სანახოთ ჩემო ძვირფასებო რა იქნება და როგორ იქნება. საკმაოდ, საკმაოდ დიდ ძალებს ვებრძვი და თქვენეს უკვე კარგად იცეთ. მე მაქსიმალურად ჩემი პლატფორმა გამოვიყენე იმისთვის, რომ თქვენთან სიმართლე მომეტანა და თქვენთვის ყველაფერ მომეყოლა ფაქტებით და ასე შემდეგ. არაუშავს რაც იქნება, ის იქნება. მე დარწმუნებული ვარ თქვენ სიყვარულში და ძალიან დიდ სიყვარულს ვგრძნობ თქვენგან და დამიჯერეთ, რომ კი მე პროექტში ყოფნა მინდა რა თქმა უნდა, კი მე ფინალში ჯდომა მინდა რა თქმა უნდა, კი მოგებაც მინდა რა თქმა უნდა, ვის არ ენდომებო და უბრალოდ დამიჯერეთ, რომ აი ხალხის სიყვარულს და ამგვერდით დგომას ვერც ერთი ავტოკლიკერი ვერ ჩაანაცვლებს და ვერაფერი ვერ ჩაანაცვლებს. აქედან გამომდინარე მადლობა თქვენ. არ მომწონს ექსში ლაკი და სხვა გაიკეთეო. რა გავაკეთო? შენ ეს არ მომწონს. წითელი სხვას არ მომწონს. შავი ვიღაცას არ მომწონს. ვარდისფერი კიდე ვიღაცას არ მომწონს და რა ვქნა? ფრჩხილები რომ დავიცალო და გადავკარო. დაუჭირს. საით მიდიხარო. ეხა მივდივარ აბა ავიღე, ეხა მივდივარ თმაზე. მათხარა თმები უნდა ვიყიდო, რომ ვითომ სქელი და გრძელი თმა მაქვს. თაზო დამემატე ლაივში თქო და არ მემატები და რას ნიშნავს ეს? თაზოს მამატებ ეხა ლაივში და ყველას თუ დამამატა, არ მამატებ. კიდევ ერთ რაღაცას გეტყვით. ჩვენ იქ მონაწილეობს კონფლიქტები რომ გვაქვს ერთმანეთში, არ ნიშნავს იმას, რომ ერთმანეთს მიზიზღება, ერთმანეთს ვერვიტანს და ასე შემდეგ. რაღაცეთ ადამიანებს გონია, რომ გულშემატკივრობა ნიშნავს ოპონენტის გაშავებას და გალანძღვას. ეს ესე არ არის. გულშემატკივრობა ნიშნავს ჩემს გულშემატკივრობას და არ არის საჭიროს კონფლიქტს. თაზო არ გამატებს, თუ თაზოს ბანძარი. ბაკ. ბაკი არ მომატებს. თამაში არის ბევრნაირი. მე ვაღიარებ, რომ სტრატეგიულად და აი ვინც არ აღიარებს, ისაა პრობლემა. აი თაზო. თაზოს ბაკი ვაცია. მერტო რა ქნა. რატო ალაგებინებთ თამას ბარგს? იქნებ მე ვალაგებ ბარგს. რაიცით. პრობლემა შენ ხარ ამ პროექტის დამერწმუნეო. რა გითხარით მე თქვენ? არ დაწრო ცუდი რაღაცა. მინდა ფინალში გნახთ და გამარჯვებული იყო. მადლობა ძალიან დიდი. თაზოსაც უნდა ძალიან ფინალში გნახოს და გამარჯვებული ვიყო ამისთვის. მუშაობს თაზო და მისი ბარგი. შილად იხუმდე, ძალიან გიხდება. მადლობა ძალიან დიდი. თეკლა, პრობლემა იმაში, რომ ყველაფერ სერიოზულად ვიღებ, ხო? შენ ეს ნიბერი ხარ ეჭარმე შედება რასა. გულშემატკივრობა სექტანტობაში არ უნდა გადავიდეს, ზოგი ერთები იყო. თაზოს ბაყები ვიკის ტრაკიო. არა, ისა, ამაზე არ მემიქცევი ახლა რა თქმა. რაღაცა ცდილობენ სავარაუდოდ, რომ აი რაღაცა თავის ფორმებიც გამოიჩინა თავი, ხედავ შენ? კარგი რამე დამწერა. მიყვართ ხარ ძალიან, უნდა გავიდე მოვედი სადაც მოვიდი. პირდაპირ დღეს განმავლობაში აუცილებლად შეგაცნეთ თავს და ხშირად შემოვა ლაივში ამბობთ. მაგრამ ლაივში თან დაუმესიჯოთ. მიყვარხართ და წავედი. 6 ბოლოში ხალხო მართლა 5 კი არა 0 9 3 306.